მინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის პროფესორი, ფილოლოგიის მეცნიერება და დოქტორი საბა მეტრეველი შემოგვიერთდა. დილომშდობისა ბატონოსაბა, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ თქვენი წიგნის შესახებ, რომელიც ასე არის დასათაურებული: კომუნისტური აგიოგრაფია. ასევე ვისაუბრებთ თქვენს აქტივობაზე სოციალურ ქსელებში, მაგრამ ვიდრე ამას შევეხებით, მანამდე აი იქნებ გვითხრათ, აი ეს კომუნისტური აგიოგრაფია პირველ რიგში რას ნიშნავს ეს შესიტყვება, იქნებ განუმარტოთ მაყურებელს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბუნებრივია, ეს სათაური თვითონ არის ერთგვარი რაღაცა წინააღმდეგობრივი ოქსიმორონია ეგრეთ წოდებული და თავისთავად გულისხმობს იმ ეპოქის დაკვეთას და იმ ტოტალიტარული სივრცის ანარეკლს, რომელშიც მე-20 საუკუნეში მოუხდა ქართულ წელობას. არსებობა. თავისთავად აგიოგრაფია, მოდი ჯერ მოკლედ ეს გამსაზღვროთ და მე ვთქვათ რა არის კომუნისტური აგიოგრაფია. ჩვენი ტელემაყურებლებისთვის ეს კარგად არის ცნობილი, აგიოგრაფია ეს არის საეკლესიო მწერლობის დარგი და ის აღწერს წმინდანის ცხოვრებას. და აი როდესაც მე-20 საუკუნე ფაქტობრივად შავად გაუთენდა ქართველ ერს და ჩვენ დავკარგეთ სახელმწიფოებრიობა, უკვე ოფიციალურად თავისუფლება და ყველაფერი მიყვა და გადახვა ამას და შემოვიდა ეს ბოლშევიკური რეჟიმი, მათ მოისურვეს ყველაზე საშიში რამ. თუმცა უღმერთობის ეტაპები დაწყებული იყო უფრო ადრეც, მაგრამ ოფიციალურად ბრძოლა დაუწყეს ღმერთს და სარწმუნოებას. თუმცა ისინი ამავე დროს ძალიან ჭკვიანები იყვნენ და მიხვდნენ, რომ დაპირისპირებით, მხოლოდ ნგრევით ვერ მყარ იდეოლოგიას ვერ დააფუძნებდნენ და ქრისტიანობა ჩაანაცვლეს ახალი რელიგიით, მარქსიზმით. ფაქტობრივად და შესაბამისად მათ დასჭირდათ ამ იდეოლოგიის გამტარებელი და დამცველი მწერლობა. და სამწუხაროდ და ჩვენ დასაუბედუროთ, ეს ქართულ ლიტერატურის ისტორიაში გაფორმდა პროლეტ მწერლობის სახელით და მიზანმიმართულად დაიწყო უკვე ახალი იდეოლოგიის უღმერთობის პროპაგანდა. წერლობამ დაკარგა თავისი არსობრივი ფუნქცია და ის იქცა ხელისუფლების რუპორად. ის მიზანმიმართულად ამკვიდრებდა სწორედ იმ პარტიულ გადაწყვეტილებებს და ეს იყო პირდაპირ ასე გაცხადებული, ებრძოდა პარტიის გენერალური ხაზიდან ნებისმიერ გადაცდომას, იდევნებოდა აზრი, ფიქრი, სიყვარული, რწმენა, პიროვნული თავისუფლება და ასე შემდეგ. და ყველაფერი მოახერხა საბჭოთა მწერლობამ დასაწყის ეტაპზე განსაკუთრებით, რომ შეექმნა და ჩაენაცვლებინა აგიოგრაფიული მწერლობა ახალი ტიპის მწერლობით და ჩვენ მივიღეთ კომუნისტური აგიოგრაფია თავისი ძალიან ძიმე შედეგებით. ამიტომ ეს ციგნი ფაქტობრივად ორი ნაწილისაგან, ორი განყოფილებისაგან შედგება. პირველი, ეს არის ის იდეოლოგია, რომელიც ქვეყანაში ბატონობდა, რადგანაც კომუნისტურმა რეჟიმმა ქრისტიანულ მსოფლმხედველობას შეუცვალა ბირთვი. თორემ მსოფლმხედველობრივი ცვლილება გამოიხატა სწორედ თავიანთი დოქტრინის განხორციელებაში და ისეთი სიბინძურევი, წარმოუდგენელი რამ ეპოქისთვის დამახასიათებელი, რომელიც თანამედროვე სამყაროში შეიძლება ნონსენსადაც კი მოგვეჩვენოს. და მე არ დამავიწყდება ერთი გამოხმაურება, ჩემმა ერთმა ყოფილმა ლექტორმა დამირეკა და მითხრა, რომ აი როდესაც მე წავიკითხე ეს წიგნი, გამიჩნდა შეკითხვა და ამ შეკითხვას ახლა გისვამ შენო და რა მკითხა, იცით? აი ეს საშინელებები რაც შენ აქ აღნუსხე და მოიყვანე, არ გიჩნდება შეკითხვა, რომ ჩემი თაობა ამის გამო თაობამ, რომელმაც ეს გამოვიარე, კიდე ნორმალურები რო ვართ? ეს შეკითხვა არ გიჩნდებაო. ანუ პოსტსაბჭოთა და რა საკვირველია, იმ ეპოქამ ყველაფერი გააკეთა საიმისოთ, რომ ადამიანისთვის წაერთმია ორი მთავარი ღირსება, რომელიც მას ღმერთმა აჩუქა: ნება, გონება და თავისუფლება. თუმცა ეს ვერ მოახერხეს მაინც. აი რა არის ამ ციგში მაინც შესული? იქნებ კონკრეტულად გვითხრათ ახლა. ძალიან საინტერესო ციგია, ნამდვილად. ძალიან მრავალმხრივი. არის აქ საუბარი კომუნისტურ ჯვრისწერაზე, კომუნისტურ ნათლობაზე. რა დაიყო ეს? იქნებ გამგვიმართოთ. აი ეს არის სწორედ, ეს არის სწორედ ის ახალი ქრისტიანობა, დოგმატური ეგრეთ წოდებული. ეს არის გასაბჭოების პირველი წლები, დოგმატური მარქსიზმი 20-იანი 30-იანი წლები. ში იყო განსაკუთრებული შეტევაც და ეკლესიების ნგრევა ფაქტობრივად ოფიციალურად იწყება სწორედ 21 წლიდან მოყოლებული. მაგრამ ის ქრისტიანობა ადამიანს აძლევს ფიქრის უნარს. ქრისტიანობა არის პერსონიფიცირებული რელიგია და მასში მთავარია ადამიანი. არა ჩვენ ეკლესია გვიხმობს კონკრეტული ყოველი ადამიანის სულის გადარჩენისკენ. და რახან ეკლესია უკვე ჩაანაცვლა პარტიამ,
ბიბლიის ნაცვლად გაბატონდა მარქსის კაპიტალი, ღვთაებრივი შეგონებების ნაცვლად ისმოდა და მკვიდრდებოდა კომუნისტური პარტიის მოძღვრება ლენინის შეგონებები და ასე შემდეგ. ტაძრები გააუქმეს, მაგრამ იყო კომუნისტური პარტიის შენობები, არა თუ ქრისტიანული ტაძრის თავზე გუმბათზე გამოისახება ჯვარცმა და გვეუბნება, რომ აქ იდიდება ჯვარცმული მაცხოვარი, ნამგალი და ურო. დიახ, ნამგალი და ურო. თან რისი სიმბოლოა, იცით, ნამგალი, რომელიც სიცოცხლეს მოცელავს და ანადგურებს და ურო, რომელიც ანგრევს ყველაფერს. ეს ფაქტობრივად იყო დამანგრეველი ეს ყველაფერი, მაგრამ ყველაზე მთავარი ის იყო, რომ განა ერიდებოდა ვინმეს და განა რამე შეფარული, ეს მეტაფორული ფორმით გვეუბნებოდნენ, პირდაპირ იბეჭდებოდა. ეხლა სიცილის მომგვრელია, იუმორის მომგვრელი, რა თქმა უნდა, ასე წერილები: იესო ქრისტე თუ კარლ მარქსი. ღმერთ პირდაპირ წერდნენ ქართველი პოეტები, უბრალოდ პროლეტ წერლებზე ამ შემთხვევაში ლაპარაკი, რომ რომელია ჩვენი ღმერთი, რა თქმა უნდა, ჩვენი ღმერთი არის მარქსი და ჩვენ გმოძღვრავს ლენინი. და ეს ყველაფერი, რომ უკვე როგორც იდეოლოგია გაფორმდა და დამკვიდრდა, მას ჭირდებოდა გატარება რა ცხოვრებაში და დამკვიდრება და დაიწყო უკვე მიზანმიმართული კამპანია ეკლესიების გრევის ამარტვარა, ახლა ადამიანის სოციო კულტურული მუტაციისა, რომ გადაეგვარებინათ ადამიანები. ცნობიერება შეეცვალა. ცნობიერება შეეცვალა და ისეთი სიმახინჯები, აი მაგალითად კომუნისტური დაკრძალვა ერთ-ერთი თავი, რომელიც ამ ციკლშია გამოყოფილი. მან მოყვანილი მაქვს ფაქტი, რომ დაკრძალული ადამიანი, мама ამოთხარა შვილმა, მე ახლა ეს კომუნისტურად უნდა დავკრძალო და წითელი დროშით და ნამგალით და უროთი და ამ დონის სიმახინჯე. ხო, მივდიოდი მაგაშია ამ დროულ. და ხო, რაღაც ასე, როგორც მაშინ ამბობდნენ, გაშლილი დიდი მოძრაობა, რომელიც ჩაანაცვლეს, რა თქმა უნდა, ქორწინება და შემოიღეს საეკლესიო საიდუმლოებები, ჩაანაცვლა ყოველგვარი კომუნისტური. თუმცა თქვენ ამავე წიგში საუბრობთ, რომ ამან მაინც ვერ იმუშავა, ანუ ადამიანები ვერ აიყოლიეს რეალურად და მოყავთ ასევე ციფრები, რომელიც ახლა მე არ მახსოვს, თუ რამდენი ბავშვი ინათლებოდა მაინც იმ წლებში, რაც აშფოთებდა მათ. ანუ ეს კომუნისტური ნათლობა და ჯვრისწერა მაინც დარჩა, ვთქვათ, აი ეს სახელწოდებებად და რეალურად ეს ამან ვერ იმუშავა ხალხში. რა თქმა უნდა, ოღონდ ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს 70 წლიანმა ჯოჯოხეთმა, რომელმაც დაისადგურა საერთოდ სამყაროში, პლანეტაზე, არამარტო საქართველოში, ამ კომუნისტურმა დიქტატურულმა რეჟიმმა ბევრი რამ სათავისოდ მაინც შეცვალა და ადამიანის საზოგადოების ნაცვლად ჩვენ მივიღეთ მასა. და ამიტომ ეს დარაზმული მასა და მათ შორის მწერლები ისეთ რაღაცაზე წერდნენ, ისეთ კონოტაციები, ისეთ კონოტაციები შემოქონდათ და ამკვიდრებდნენ იმ ტიპის აზროვნებას, რომელიც თანამედროვეობისთვის უკვე არის მიუღებელი კი არა, საშიშიც კი. მაგრამ ეს ყველაფერი ხდებოდა იდეოლოგია ქმნის ცხოვრების გარკვეულ სახეს და ამ ბინძურმა იდეოლოგია შესაბამისად საზოგადოების გადაგვარების სერიოზულ მაღალ კოეფიციენტს მიაღწია, მაგრამ რა თქმა უნდა ვერ შეძლო ბოროტება სიკეთეზე გამარჩება. ჩვენ რამდენიც უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ადამიანებს გჭირდება ეს ყოფითი კონფორმიზმი და ასე შემდეგ, ვერასდროს ვერაფერი მაინც ვერ შეცვლის რომანტიკას. სულს, რადგანაც ადამიანში საწყისი ეს არის და საწყისთან ბრძოლა, ეს მხოლოდ ღვთისნებით თუ შეიძლება მოხდეს. რამდენი ხანი გრძელდებოდა, თუ შეიძლება ისე ვთქვათ, აი დაუშვათ ეს პერიოდი, როცა ეს წერილები, რომლებიც სპეციალურად ამკვიდრებენ, წერდნენ ესე, რომ ეს არის ღმერთი და მარქსი. აი რა პერიოდი იყო? ეს იყო პირველი 10 წლეული, 1921 წლიდან 32 წლამდე იყო განსაკუთრებული შემოტევა და მიხეილ ჯავახიშვილი ამ დროს წერდა, რომ ბოლშევიკური ისეთი დოზა აქვს შემოტანილი ამ პროლეტ მწერლებს და ისეთი დოზით გვიტევენ, ბოლშევიკური ბინძური დოზით, რომ კამეჩსაც კი წააქცევსო. ეს იყო პროლეტ მწერლობა, იყო ისეთი მიმართულება ქართულ მწერლობაში, რომელსაც მარტო ასეთი რაღაცა იდეოლოგიური სტატუსი კი არ ჰქონდა. იმათ შეეძლოთ ადამიანებს ესე მოქმედება, რადგანაც ბერკეტები ცხოვრებაში, ყოფი ცხოვრებაში და განსაკუთრებით წელობაში იყო მათ ხელში. ახერხებდნენ ამას? ამას ახერხებდნენ, რასაკვირველია, იმიტომ რომ როცა ხელისუფლებაში ამ იდეოლოგიის დამნერგავი ფილიპე მახარაძე, სერგო ორჯონიკიძე და დიდი ბელადები, გაღმერთებული ლენინი და გაკერპებული სტალინი და ყველაფერი მუშაობს ამისოთ, რასაკვირველია ბერკეტი
ამ ტიპის ბერკეტი მათ ხელში იყო და სამწუხაროდ ამ ინერციამ მოიტანა მერე 30-იანი წლები და ის ისასტიკე და ის უბედურება და ის ჯოჯოხეთი, რომელიც მაშინ ქართულ წერლობასაც მათ შორის დაიწყო. ბატონო საბა, აი ცნობილია, რომ განსაკუთრებით ებრძოდნენ კომუნისტები აღდგომის დღესასწაულს, განსაკუთრებით ზრდათ და სურდათ ყოველივე აღდგომასთან დაკავშირებული ხალხში ჩაეხშონ. და ასევე ცნობილია, რომ იუდას ძეგლი დადგეს მათ სადღაც საბჭოთა კავშირში, რაც თავისთავად უკვე წინააღმდეგობაში მოდიოდა მათივე იდეოლოგიასთან, პარადოქსი იყო, ანუ აღიარეს თავადვე ქრისტეს არსებობა და მალევე აიღეს, ხო, როგორც ვიცი. აი ეს ფაქტები თუ არის გადმოცემული, ანუ თქვა თუ კი, შეტანილია ციკში ამ შესახებ ინფორმაციას მკითხველი მოიძიებს. ოღონდ ერთი რამ უნდა ითქვას იმ თავითვე. აი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ ტიპის, როგორ გითხრათ, იცით, ეს ადამიანი არის ფიქრისთვის გაჩენილი. ჩვენ რისთვის ვარსებობთ, რომ ამ დამღლელ სამყაროში შევძლოთ განმარტოება საკუთარ თავთან და შინაგანი ცხოვრებით და სინანულით მოვემზადოთ ღმერთთან იდუმალი შეხვედრისთვის. როცა მეოცე საუკუნის გარიჟრაჟზე უკვე ჯერ კიდე ნიცშემ თქვა, რომ ღმერთი მოკვდა და მერე დოსტოევსკი რომ იტყვის, თუ ღმერთი არ არის, ყველაფერი დასაშვებია რა. ძალიან კარგად იცოდა ამ იდეოლოგიამ, რომ ადამიანს უნდა გამოაცალოს სული, მორალი და ეს უნდა დაიწყო რწმენასთან ბრძოლით. და როცა ღმერთის არსებობა უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ კი აღარ დადგეს, საქილიკო გახდა. და ამ გროტესკულმა სარკაზმმა, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმსხვერპლა სასულიერო წოდება ამ პერიოდში. და ახლა წერლობა რადგან გამტარებელია პარტიული კურსისა და პარტიული გეზისა, ის მიზნად ისახავს, რომ ბრძოლა დაუწყო საეკლესიო დღესასწაულებს. ის დღესასწაული, რომელიც ქართველი ერის ყოფითი ცხოვრების შემადგენელი ნაწილი იყო და აქ დაუწყეს სწორედ ბრძოლა. რა თქმა უნდა, აღდგომაც გააუქმეს და შობაც, მაგრამ ისინი სამაგიეროდ დღესასწაულობდნენ ბელადის დაბადების დღეებს, არა? თუ ქრისტიანისთვის იერუსალიმი იყო წმინდა ქალაქი, ქართველისთვის ესეთი ბეთლემისებური იდუმალებით გორი გახდა, არა? და იერუსალიმი ჩაანაცვლა მოსკოვმა. და საბჭოეთის დედაქალაქი მოსკოვი იყო და ყველა დიდება, ყოველგვარი ფიქრი, აზრი კრემლისკენ იყო მიმართული, იმიტომ რომ იმ კრემში ზის ჯერ იჯდა კაცი, რომელსაც ბავშვები ძალიან უყვარდა და მერე ჩვენზე ფიქრში დაღლილი სტალინი და ასე შემდეგ. მოკლედ, ღმერთი ჩაანაცვლა ბელადმა. მოციქულები ჩაანაცვლა კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის გენერალურმა მდივნებმა და მოკლედ მთელი სტრუქტურა შეიქმნა. და ეს სტრუქტურა, როცა ასე მიზანმიმართულად და ასეთი დამანგრეველი ძალით მოდის, რასაკვირველია, იმორჩილებს ადამიანებს და დაიწყო, რაც ყველაზე საშიშია, ბავშვობიდანვე ადამიანის გახრწნა. აი, როდესაც უღმერთო და კავშირები შეიქმნა უკვე 30-იანი წლებიდან, შეიქმნა ნორჩ უღმერთოთა კავშირი და არსებობდა მთელი სამოღვაწეო ბრჭყალებში რასაკვირველია გეგმა, რა უნდა გაეკეთებინა ოქტომბრელ ბავშვს. ხო, ოქტომბრელ და ასაკი უფრო ადრე იწყებოდა. და რა უნდა გაეკეთებინა? და მათ ჰქონდათ ჩამონათვალში, იყო მაგალითად ასეთი, როდესაც სახლში არის მორწმუნე ბებია ან მშობელი, როგორ უნდა დაამუშაოს პირველ კლასელმა ბავშვმა, როგორ უნდა ჩამოუყაროს ხატები ხატების კუთხიდან და როგორ უნდა დაასმინოს. ახლა თქვენ იცით, საშინელი ტერორი იყო წითელი უღელი, როგორც მიხეილ ჯავახიშვილი იტყვის, და ამ წითელი უღლის ქვეშ მოქცეული ადამიანები მერე გადავიდნენ ერთმანეთის მტრობაზე. მოკლედ, რაღაცა თითქმის კანიბალიზმამდე მივიდა ეს ყველაფერი და ხელისუფლებას რა თქმა უნდა უნდოდა სიბეცე და სიბნელე დაემკვიდრებინა, რადგანაც ყოველ ეპოქაში მარტო ტოტალიტარულ სამყაროს ეს არ ახასიათებს. ნებისმიერ ხელისუფლებას უნდა ადვილად სამართავი ადამიანები და ადვილად მართავ მაშინ, როდესაც მის ზომბირებას მოახდენ და წაართმევ ყველაზე მთავარს, რისთვისაც ჩვენ ვართ ფიქრის. თქვენ როდესაც წერდით ამ წიგნს, აი რა იყო თქვენი მიზანი? რატომ დაწერეთ? მიზანი და მიზეზი ბევრი რამ იყო, მაგრამ ჯერ ერთი მე სხვა საასპარესო და საარსებო უბრალოდ ასპარესი არ გამაჩნია ლიტერატურისა და, მაგრამ ნუ მაინც და მაინც კონკრეტულად ამ თემაზე როდესაც დაწერე და მე ვარ ძირითადად აგეოგრაფიის მკვლევარი, მაგრამ აი როდესაც ახლა თანამედროვე სამყაროში მიდის ბევრი რამის გადაფასება,
და შეფასებად შესაბამისად საჭიროება მოიტანა, რომ იმ პერიოდის მწერლობას თავისი შეფასება მიეცეს დღეს და ახლა. დღევანდელი გადასახადიდან, თუმცა ეს ჩემზე უკეთესად და გაცილებით კარგად თავის დროზე არ გაგებაქრაძე მოახდინა, მაგრამ მე მინდოდა მაინც რაღაცა თავი მომეყარა ამ ყველაფრისთვის და მე თქვა ის, რომ კომუნისტური აგიოგრაფია, როგორც ნაცვალი, როგორც სიმახინჯე, თუ შეიძლება ასე ითქვას, ქრისტიანული აგიოგრაფიისა, რა საშიშია ყოველთვის ცხოვრება მაშინ და ხელოვნებაც მაშინ, თუ ის გამტარებელი არის პარტიული დიქტატისა. და თავარი გზავნილი მაინც ეს იყო ამ წიგნში. თქვენი ეს ნაშრომი, აი რას ეფუძნება, აკაკი ბაქრაძე ახსენეთ და გვახსოვს, რომ ის დაინტერესდა ამ წიგნის მოთვინიერება, რომელიც მან დაწერა. და აი თქვათ, რამდენად ინტერესდებიან საერთოდ მწერლები, დღევანდელი თანამედროვე მწერლები ამ თემით და თქვენ რას დაეფუძნებთ, თქვენი ნაშრომი რას ეფუძნება, რას დაიყვანეთ, რა იყო თქვენთვის ძირითადი წყაროები? მე მინდა გითხრათ, რომ აი მენტალობის საყოველთაო ცვალებადობა, აი ღირებულებათა ტოტალური გადაფასება რომ მოიტანა, ჩვენ ახლა ცხოვრობთ კრიზისულ ეპოქაში. ძალიან საინტერესო, ადამიანს გაცნობიერებული კონდეს ის დრო, რეალობა რა. ჩვენ ძალიან ბევრს მოსწონს ახლა ის ყოფა, რომელ ყოფაში ჩვენ ცხოვრობთ. მისტერიან კიდეც და სხვა შორის პირადი ძალისხმევის დეფიციტმა იცის ეს, რომ ჩვენ მუდმივად ვართ მხსნელის და რაღაცის მოლოდინში მოვა ვიღაც, რომელიც საქმეს კარგად გოდოს მოლოდინში ვარ, ხო, თუნდაც გოდოს მოლოდინში. ეს ქართული მენტალობის კრახია ფაქტობრივად. მე იმის თქმა მინდა, რომ რაც შეიძლება განაპირობა ამ 70 წლიანმა არამხოლოდ სხვათა შორის ეს როცა, მოდი ასე ვთქვათ, როცა შუა საუკუნეების ეპოქა დამთავრდა. ანუ დამთავრდა ღმერთთან განმარტოების, ღმერთთან ყოფნის, საკუთარი თავის ძიების ეპოქა და სამყარო, ჩვენ შევედით რენესანსში და დაიწყო უბედურება. ადამიანი დაშორდა ღმერთს და გაბატონდა გონება. რუსთაველმა თქვა, რომ საკუთარი ცნობადისგან ჩავარდების კაცი ჭირსა. ეს ფიქრი და აზროვნება არის შარი და უბედურება. და თუ ის სწორად წარმართებული, ამიტომ გვაქვს ჩვენ ქრისტიანობაში, გვაქვს ძალიან კარგი ტერმინი, კეთილგონიერება. ადამიანს აქვს ორი გზა, ღვთიური ან ეშმაკური. შენ თავისუფალი ნება გაქვს და ერთი შეგიძლია აირჩიო და მეორე, ხო, ამაში თავისუფალი ხარ. მაგრამ ერთი ანგრევს და მეორე აშენებს. და როცა ამბობენ, რომ ვიღაც დიქტატორზე, რომ ის ქართველი იყო და ძალიან ჭკვიანი იყო და გენიოსი იყო, ჩვენ ასეთი საშიში გენიოსები საერთოდ კაცობრიობის ისტორიამ ძალიან ბევრი იცის. თავარია, რას ეფუძნება შენი არსებობა და შენი დღევანდელობა. და აი როცა მე-20 საუკუნე დაიწყო, უკვე დაიწყო კრიზისი და კრიზისის კარგახნის დაწყებულია, მოდერნიზმის ეპოქა მოვიდა ლიტერატურასა და ხელოვნებაში და მოდერნისტული კრიზისი გადმოვიდა პოსტმოდერნიზმშიც, მაგრამ მან უფრო დაანგრია ყველაფერი. კონკრეტულად რას გულისხმობ? თქვენ კარგად გახსოვთ ნიკოლოზ ბარათაშვილი, მართლაც ჩვენი ჯერ კიდე შეუსწავლელი და შეუფასებელი გენიოსი, მე-19 საუკუნეში ისაუბრობდა სულით ოფლობას. სად განისვენო სულმა, სად მიიდრიკოს თავი? სად მიიდრიკოს თავი, არა? ეს სად მიიდრიკოს თავი სხვა შორის სახარებისეულია. მაგრამ მე-20 საუკუნეში გერონტი ქიქოძე ჯერ კიდე 1928 წელს დაგიწერთ ასეთ სიტყვებს, რომ ელექტრონი ვერ შეავსებს დაცარიელებულ სულს. მიხეილ ჯავახიშვილმა თქვა, ჩვენს ეპოქას სული არ აქვს და თუ აქვს ძულვარება მისი სახელი. და ხა რა გვაქვს 21 საუკუნეში ეს სულისაც წავიდა ტრაგიკულად დაინგრა. და ახლა ამ ნანგრევებში ვართ ჩვენ და რა ვქნათ, აბასაც წავიდეთ. და სად არის გამოსავალი? ჩემი კომუნისტური აგიოგრაფია რიგით მკითხველს ცხონების გზას ვერ მისცემს. ჩვენ შეგვიძლია, საერთოდ მე მგონია, რომ თანამედროვე სამყაროში, სიმულაციურ სამყაროში, ბოდრიარი ჭკვიანი კაცი იყო და უნდა დაუჯეროთ. სიმულაკრები, ახლა არის ყველაფერი გადათამაშებული. და აი ამ გაყალბებულ სამყაროში ჩვენ რეალობის აღქმაც ხო დაკარგული გვაქვს, არა? ჩვენ ამ წუთში ვართ ეთერში, ხო? საერთაშორისო ეს ტელევიზიები არის ძალიან საშიში ფენომენი. აი ზუსტად მივედით, მოკლედ. ხო, ვაი ამისულას. მივედით თქვენს აქციობას მიუახლოვდით სოციალურ ქსელებში, ამაზე მინდოდა მეკითხა, ტელემედიას მისწერეთ ღია წერილი. რა გადაგაწყვეტინათ, რომ ესეთი რამ გაგეკეთებინათ, რატომ ჩათვალეთ საჭიროდ, რომ აუცილებლად წერილი დაგწერეთ? არ არის, მე მგონი, ამაზე რთული პასუხი, მაგრამ მე მაშინ შევეცდები, რა თქმა უნდა, თქვენ შეკითხვას პასუხი გავცე, მაგრამ კონტრშეკითხვით მინდა მოგმართოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ,
ჩვენი ირგვლივ ადამიანები ასე მოხიბლული არიან თანამედროვე ქართული ტელესივრცით? საბედნიეროდ ყველა არა. ყველა არა, მაგრამ მათ ხალხი საბედნიეროდ მაყურებელი ნამდვილად. მაყურებელი ხალხი. რეიტინგი რომ არ იყოს, ეს გადაცემები არ გაკეთებს. ფოტოშორის მე არაერთხელ აღმოგნიშნავ ნაცნობებში არასაჯერო თქვენსავით, რომ აი რატო გადის ეს გადაცემა? ხო შეიძლება გადაცემა პასუხი არის ისეთი, რომ ხალხი უყურებს, ხალხის მოსწონს. აი ეს არის პასუხი, სამწუხაროდ. აი ამ თუმცა შეიძლება შესთავაზო სხვა რამე და ისიც ის უფრო მოეწონა. რასაკვირველია, მაგრამ აქ სხვა რამეშია უფრო დიდი პრობლემა ალბათ. ტოტალურმა გადაფასებამ, რადგანაც აი საყოველთაო კრიზისი მოიტანა ყველაფრისა, ჩვენ ახლა ვცხოვრობთ ეპოქაში, რომელიც იწყება დეთი, ეს ლათინური ნაწილაკით. რა არის იცით, აი ხო თქვა ხოსე ორტეგა იგასეტიმ, დაიწყო ხელოვნების დეჰუმანიზაცია. ამას მოყვა დემორალიზაცია, დესაკრალიზაცია, ყველაფერი დეგრადაცია და აჰა, მოვედით ჩვენ, როგორც გითხარით, ტრაგიკულად დანგრეული სულის ადამიანები. მე რასაკვირველია, ჩემს მაყურებელს ვერ ვაკადრებ ახლა ვერაფერს მითითებებს და ჭუისწავლებას, რაც ყოველთვის და ყოველ ეპოქაში გამახიზიანებელი იყო, მაგრამ ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმ ფარულ რისკებსა და საფრთხეებზე, რომელიც კონკრეტულად მოდის ტელევიზიიდან. ეს პირველი და უმთავრესი, გარდა იმისა, რომ სამწუხაროდ, ახლა ბოდიში ვიხდი, თქვენს თავზე ნუ მიიღებთ, ტელეწამყვანებმა მოირგეს ჭკვიანი და განათლებული ადამიანის იმიჯი, სიმულაკრი, ეგრეთ წოდებული, შეიქმნეს ავატარი იმისა, რომ ეს ყოვლის მცოდნეობის შემოდის ახლა საქართველოში და განმანათლებლობის, ახალი ფსევდოგანმანათლებლობის ეპოქა იწყება, რა თქმა უნდა. ტელევიზია და ჩვენი თანამედროვე საზოგადოება ჩამოყალიბდა მასობრივი კომუნიკაციების განვითარების პირობებში. სამწუხაროდ, ჩვენ ეს თაობა, მე არა ისე, მაგრამ აი უკვე 20 საუკუნის მიწურულიდან და 21 საუკუნერო დადგა და გაუბედურდა უფრო ყველაფერი. აი ეს თაობა ძირითადად იმართება ტელევიზიებიდან. რას მთავაზობს მე სატელევიზიო ეთერი? გაყალბებულ სახეებს. რას გულისხმობ უფრო კონკრეტული რომ იყოს და გასაგები ტელემაყურებლისთვის? ეხლა შემოვიდა და დამკვიდრდა ასეთი ვაი ქართულის ტერმინები: ცნობადი სახე, ყურებადი გადაცემა, კითხვადი წიგნი და ახლა არაფერი კავშირი ქართულ სალიტერატურო ენის ნორმებთან თვითონ ამ სიტყვებს არ აქვს. ჩვენ რა მივიღეთ, ვინ ვაქციეთ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან მოვლენად თუ აი ავატარი რომ ვახსენე, არა თავარ სახე ფეისები რომ ვამბობთ ახლა, ვინ შექმნა ტელევიზია? აი ერთი ფეისი აგენს. მე არა, ჯორი მწერი არ მოთ მაგის პრობლემა. ამწუჩი წამყვანებზე არ საუბრობ. მოვრალებს ცილს. წამყვანებმა ვინ მოახვია ქართულ საზოგადოებას თავს? ადამიანები, რომლებიც ეძებენ ერთ ყველაზე საშიშ სინდრომს თანამედროვე სამყაროში. ყოველთვის იყო ორი დიდი საცდური: ფული და ძალაუფლება. არც ფული მაქარძელოუფლება. თქვენ არა გაქვთ, მაგრამ თქვენ გაქვთ სხვა რამე. აი ამას მესამეს დაემატა პოპულარობის დამანგრეველი სინდრომი. ყავში ძვრებიან მშობლები, ოღონდ უყიდიან შვილებს ზვირადღირებულ კაბებში, შეიძლება მე ერთი კვირა იშიმშილონ და არაფერი ქონდეთ, მაგრამ ოღონდ ის გამოჩდეს ეკრანზე, ოღონდ ის გახდეს პოპულარული. ადამიანები უპავენ ბავშვს. თქვენ რომ ჩემამდე ეთერში საუბრობთ, ორმაგი სტანდარტებით ცხოვრება რომ შემოვიდა, დიდი სიმულაციები, მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ვერ იტანთ და მე მძურს ფარისებლობა და აი როდესაც კონფორმიზმი, ის რაც მიჯაჭულობა რა ამ სამყაროში კარგ ცხოვრებაზე, ის რაც ქართველს ასე ძალიან უყვარს და მეც მიყვარს, მაგრამ მიჯაჭულობა ამაზე და მე ნონკონფორმიზმი, მითხომ არა ვარ ფუფუნების მოყვარული და ვიქმნი ამის იმიჯს, ხო? აი ეს ფარისევლური დამოკიდებულება და ცხოვრებაში გაბატონებული ფარისევლური მორალი. თუმცა გამოდის რომ აი ყველა ადამიანში ეს ფარისევლობის სული, ვინ როგორ ეს არ შეიძლება გაბატონდეს საზოგადოებაში? მე როცა ვთქვი რომ აი ამ რისკებზე მაქვს ყოველთვის საუბარი, ჩვენ გადავიტანეთ 10 წლიანი თუ რაღაც პერიოდი, როდესაც პარანოიდურმა პოლიტიკურმა თვითნებობამ დამინგრია ქვეყანა, ხო? ეხლა მე მეუბნებია რომ ძალიან ისეთი აღტკინებით საუბრო, ხო ასეთ რანაირად არ ვისაუბრო. მე ხო ამ საზოგადოების წევრი ვარ არა. მე ამას ვუყურებ ტკივილით და მე განვიცდი და მედარდება ჩემი მომავალი. ვის ვთავაზობთ ჩვენ ავტორიტეტებად? ყველა მოირგო ექსპერტის ისა კარგად ეს იმიჯი და სინამდვილეში რისი თქმა მინდა იცით, თქვენ ვერ ნახავთ აი ნამდვილ მეცნიერს, რომელიც თავგადაკლული მუშაობს თავის საქმეზე. აი რომელი ტელეარქიდან გახსოვთ მაგალითად და ვის გაახსენდა და ვინ მოიწვია, თუნდაც
Bachana pregaze, ჩვენ ამ ხელა ფუფუნება. ხათაშორის ბატონი ბაჩანა არ დადის ტელეეთერებში, ასე ადვილად ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვითხოვია და მაგრამ რამდენია ასეთი აი ადამიანები, რომლებიც ფორმა შეიძლება არ შეესთავაზოს. რომლებ არ შეჭirdებათ, იცით? მე ამ შემთხვევაში მჭirdება უკვე ცნობადის სახე, თავს აღარ ვიწუხებ და ის რასაც იტყვის მე უკვე წინას არ ვიცი ის რას იტყვის, მაგრამ ეს მზამზარეული ფორმულები მიეწოდება ახალგაზრდობას, მიეწოდება საზოგადოებას და მიმდინარეობს ჩემი ერის ძალიან დიდ ბოდიშვილთან გამოთაყვანების მცდელობა, მაგრამ არც ერთ ტელევიზიას ეს არ გაუვა, ერი მაინც ბრძენია და ადრე თუ გვიან ეს ხო იცით წავლენ, წავლენ და წავლენ, ქვიშანი დარჩებიანო და მე იმედი მაქვს, რომ ტელევიზიები გონს მოეგებიან ერთი კუთხით. ჩვენი პრიორიტეტი, ანუ დომინანტური ჩვენ საქმიანობაში, უნდა იყოს სულიერი ფასეულობები. და აი თუ ეს იქნება ტელევიზიის დავარი მიზანი, რომ სულიერ ფასეულობა და ერთგული საზოგადოება ჩამოაყალიბონ. მე ვარ მაყურებელი, ხო? ანუ საზოგადოება. და რა გამოდის, იცით? ტელევიზია საზოგადოება კი არ შეკრა, ტელევიზია და ბაზარი შეიქმნა და აი მარკეტინგულმა გათვლებმა კიდე უფრო წაიყვანა ჩვენი სულიერობა. შეფერებებს ტელევიზია, სადაც სულიერობაზე და ხმარდელაპარაკი ჩამორჩენილობას მიეწერება და ჩამორჩენილ ეპოქაში მისაღებია ასეთი კომენტარი და განმარტება, მაგრამ მე მაინც დასასრულისგან ერთ რამეს ვიტყვი, რომ ძალიან მოკლედ. ბევრი რამ შეიძლება ჩვენ მოგვეჩვენოს უკვე ვადაგასულად, მაგრამ არასოდეს დაიკარგება ის და იმაზე მოთხოვნა, რაც ასე არის ადამიანის სულში ჩაბუდებული. ჩვენ ორი რამ უნდა ვიცოდეთ. ერთმანეთისკენ სავალი გზები უნდა მოვძებნოთ და მეორე, ერთმანეთის სიყვარულით უნდა ვაშენოთ მომავალი, რადგანაც მტრობას არასოდეს არ შეუქმნიათ. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა, მაყურებელ შევახსენე, პროფესორი საბა მეტრეველი საუბრობდა სტუდიაში.